ან არის twin jeans-ის როგორც სკოლის შესვენების ზარი ვწდარი არის არჩევა რომელიმე მხარის ცხოვრებაში დაკარგვა საკუთარი თავის ცხოვრობთ რათა მივაღწიოთ ჩვენს ოცნებებს ხუმრად ხეფი დავუკვირდეთ ირგვლივ ამოვლენებს კოლეგებს ცხოვრებაში მათთან იმ მომენტებს მონეტებს მიზნის ჩამოშლაზე რომ მოქმედებ თუ კისერ მე რამე გითქვამ სამით მაინც გიფიქრია ბევრჯერ მასე გიცინიან დაც კიდევ გიტირია ორი მეტოდ ხელს იქნევდი რეალობა მიგიხია თუმცა გულის სიღრმეში ნაპერც განისთვის მიგიგმია თუ კი შეგედეთ გინაბიჯი წადიერ საფეხურები გზეთ ახტობა ცვლადი შტორმი ევდარი დარი თუ კარი შენ თავში ჩაკალი სუ ყველა დარდი როდესაც გეტყვია დახარე თავი იფიქრე მიზეზე იყავი მარდი იცოდე შრომა სმუდა მოგსაზრი ბოლო შესოცნება საჩუქე ვარდი იყავი რაც ხარ არა პასუხს თავს დაუდი აქ მაგ ატანე კარს გჭეროდე შენი და არა მომენტის გაიგოს ყველა ხმაშანში პოეტის ის ცხოვრება კონდეს ცხოვრება იპოვეს იმ შუდე დამაზე იფიქრე მიზანი შენი ჰორიზონტზე გემი მიცორე მასთან ეტების ბახტა არის ქვიანი სულს კონდეს მიზანი შენ სულში ზიანი ჩასწით კოსმიმანი ველგანა შეში ესა ხარ ისაკუთარ და არ დანებდე არასდროს არა